განაგზობთ რესპუბლიკური პარტიის წევრთან დებუტატ დავით ბერძენიშვილთან. ბატონო დავით, მოგესალმებით. ბატონო დავით, ორპარტიული შეთანხმების თემით, რომელმაც ვერად უფრო მეტი მოგესალმებით გააჩინა, ვიდრე მანამდე იყო. თქვენ თქვით, რომ ამ საკითხზე 2014 წლის ოქტომბრიდან საუბრობთ. მიუხედავად ამისა, კოალიციის სხვა წევრების განცხადებით, მათთვის კოალიციის შიგნით ხელშეკრულების გაფორმება აღმოჩნდა ნოუ-ჰაუ. ეს ციტატა. ჰქონდა თუ არა კომუნიკაცია მანამდე პარტნიორებთან? ჩვენ მთავარ პარტნიორთან ჰქონდა კომუნიკაცია, მოგეხსენებათ, გუშინ რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, პარლამენტის თავმჯდომარე, თავდაცვის მინისტრი, საპარლამენტო ფრაქციის თავმჯდომარე, შევხვდით ქვეყნის პრემიერ-მინისტრს, კოალიციის და პარტია ქართული ოცნების ლიდერს. ასე რომ ჩვენ დადასტურებული გვაქვს ერთმანეთისათვის პარტნიორობის სურვილი. მე ვფიქრობ, რომ მცირე დრო ჭირდება იმას, რომ გიორგი კვირიკაშვილს მისი პარტიის წამყვანი თანამდებობის პირებთან, მაღალი თანამდებობის წარმომადგენლებთან პარლამენტში კონდეს კომუნიკაცია, შეხვედრა და გასაგები არის, რომ ამის შემდეგ უფრო მკაფიო იქნება. გნებავთ პირველი ვიცე-სპიკერის ქალბატონ მაანა კობახიძის, გნებავთ ფრაქციის თავმჯდომარის ბატონ გიორგი ვოლსკის და გნებავთ სხვა დეპუტატების პოზიციები. ამჯერად ისინი, როგორც ამბობენ, არ მოესწრო და არ არიან საქმის ქვეშ რესპუბლიკურ პარტიაში. ამ თვალსაზრისით პრობლემა არ არის, იუმბრალო მიზეზის გამო, რომ ჯერთი 4 ადამიანი ვიყავით შეხვედრაზე. დღეს დეპუტატები აქ არიან ქუთაისშია პარტიის თავმჯდომარე ხათუნასამნიძე და ჩვენი შიდა ქსელით, სოციალური ქსელებით და სხვა პარტიული ქსელებითაც ჩვენ ვიცით რესპუბლიკური პარტიის მთლიანად განწყობა. 70 წევრი ყავს საგრებულოში, ვიცით მათი განწყობები, რომ კოალიციაში ღირსეული პოზიციები და ჭიდრო სათანამშრომლო ფორმატი განახლებულ ქართულ ოცნებასთან, კვირიკაშვილის ქართულ ოცნებასთან არის რესპუბლიკელების დიდი უმრავლესობისთვის მისაღები და სასურველი ორიენტირი. და შეეხება განახლებული გუნდი, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ აი მაგალითად თუ თქვათ, ეს ორპარტიული შეთანხმება შედგება, აქ იქნებიან მრეწველთა პარტიის წარმომადგენლები, თუნდაც გოგი თოფაძე მაგალითად? არა, რაშვაშია, ორ პარტიაზეა საუბარი, ქართულ ოცნებასა და რესპუბლიკურ პარტიას შორის. არც ერთი სხვა პარტია, ძალიან საპატივსაცემო პარტნიორები ჩვენი, ამ შეთანხმების სუბიექტები არ არიან. სხვა პარტიები კოალიციაში ჩვენი პარტნიორები არიან და იქნებიან, ამაში დარწმუნებული ვარ, და კოალიციაში ქართული ოცნების და რესპუბლიკური პარტიის შეთანხმება ხელს შეუწყობს სწორედ კოალიციის საერთო პოზიციების შეჯერებასაც. ამაზე ისაუბრა სწორედ გიორგი კვირიკაშვილმა. განახლებული გუნდი იმას ნიშნავს, რომ თავად გიორგი კვირიკაშვილმა თქვა, რომელიც ულახლახან გახდა ქართული ოცნების წევრი და დაანონსებულია, რომ ის გახდება ქართული ოცნების თავმჯდომარე, ანუ ფაქტობრივად ის არის ლიდერი პარტია ქართული ოცნების, მან თქვა, რომ განახლებული იქნება ამ პარტიის შემადგენლობა. განახლების პროცესი არის მუდმივი პროცესი, რესპუბლიკური პარტიაც არის განახლების პროცესი. ჩვენ მეხუთე თავმჯდომარე გვყავს, ჩვენთან დეპუტატები არიან ძალიან კვალიფიციურები, სამითაობის, ახალგაზრდების, საშუალო ასაკის, უფრო მოციფული ასაკისაც. ეს ნორმალური პროცესია. უბრალოდ რესპუბლიკურ პარტიაში სისტემა აწყობილია, ამიტომ თელმა პარტიამ იცის, რომ შეთანხმება კვირიკაშვილის ქართულ ოცნებასთან არის სასარგებლო და რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ცოტა დრო დაჭირდება, რამდენიმე დღე ალბათ, რომ ამ პარტიის წამყვან ფიგურებს კონდეთ შესაბამისი კომუნიკაცია მათ ლიდერთან, გიორგი კვირიკაშვილთან. ორპარტიული შეთანხმება ხელს შეუწყობს მთელს კოალიციაში გადაწყვეტილებს. ესა შეთანხმება თემებზე, კონცეფციებზე, ხედვებზე და პასუხისმგებლობებზე. მაგალითად, თვითმმართველობის დიდი თემა. რესპუბლიკელები თვითმმართველობის სათავეებთან, ვიდეკით მის კონცეფციებთან, ახლაც მნიშვნელოვნად მუშაობთ
ჩვენ მიგვაჩნია რომ თვითმართველობა შეფერხებულია, მისი ტემპები ისეთი არ არის რომ რომელიც უნდა იყოს და როგორ უნდა გავზარდოთ თვითმართველობის წილი, როგორ უნდა მოახერხოთ ის რომ თვითმართველობა აღარ იყოს მშიერი, ანუ თვითმართველობას კონდეს საშემოსავლო გადასახადის წილი, რა ვალდებულება ჩვენ კანონით ავიღეთ და რაც ვერ შესრულდა ჩვენი ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, იმიტომ ბევრი პრობლემა არის ქვეყანაში, აი ამ თემებზე უნდა შევთანხმდეთ მაგალითად ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია. ევროატლანტიკური არჩევანი უზრუნველყოფილია, მაგრამ მისი ტექნოლოგიური საკითხები უზრუნველყოფს ასევე შესათანხმებელია და ასევე შესათანხმებელია პასუხისმგებლობები. ორი დღეა ეს არის დღის მთავარი თემა და ჩვენ მთელი ორი დღის განმავლობაში ვისმენთ შეფასებებს ამ საკითხზე. გუში ყურადღების ცენტრში იყო თქვენი შეხვედრა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან და დღეს მოვისმინეთ ურთიერთგამომრიცხავი ვერსიები და განცხადებები. აი მაგალითად ექსპერტების შეფასება იყო ასეთი, ისინი ელოდებოდნენ პასუხს ამ შეხვედრის შემდეგ და მათ გამოთქვეს მოსაზრება, რომ შესაძლოა ამ ახალი ინიციატივის გაჟღერება იყო ერთგვარად მცდელობა, რომ გადაფარულიყო კოალიციაში არსებული დაპირისპირება. გუშინდელ შეხვედრასთან დაკავშირებით მინდა რომ დაგისვათ კითხვა. რა თემებზე ესაუბრეთ პრემიერ-მინისტრს? თუ იყო თქვა საუბარი იმ განცხადების დეტალებზე, რომელიც გუშინ გაავრცელა გიორგი კვირიკაშვილმა, მაგალითად თინა ხიდაშელის შესახებ უნდა დატოვოს თუ არა თავდაცვისმინისტრმა პოსტი, მაგალითად ჯარის შესახებ, რომელთან მიმართებაშიც იყო გარკვეული აქცენტები, რომ არ უნდა მოხდეს ჯარის პოლიტიზება. აი ამ თემებთან დაკავშირებით რომ გითხრათ. იქნებ დამისახელოთ ის ექსპერტი, ვინც ბრძანა რომ რაღაცა თემების გადაფარვა გვდომებია თურმე ამ ძალიან მნიშვნელოვანი. არა, დროის მოგებაზე იყო საუბარი და სხვადასხვა ექსპერტი იყო, ის რომ თქვა შეიძლება გარკვეული დროის რამა საყვარელიძის კომენტარი ჰქონდა ჩვენ. კონკრეტული ექსპერტი ხوار გახსენდებათ. რამდენიმე ექსპერტის კომენტარი ჰქონდა თქვა რამა საყვარელიძის სოციისკარიშვილის ასე შემდეგ, ეს არ იყო მხოლოდ ერთი ექსპერტის მოსაზრება და მე კითხვა მინდა დაგისვათ აი იმ თემებზე ამ განცხადების შინაარსიდან გამომდინარე, რომელზეც საუბრეთ. არა, კონკრეტულად არ ვამბობ, ბანო დავით, ამშობა კითხვას ისაა. სოციისკარიშვილის კომენტარი მე მოვისმინე. ხო, გავიგე. გავიგე, ხო, არა, ამიტომ ხო, ვინ არის ექსპერტი, ვინ ამბობს, რომ არ ექსპერტი, ვინ რამდენად ზუსტ პროგნოზებს აკეთებს, ეს ვიცი ჩვენ პოლიტიკოსებმა, ამიტომ ზოგს უფრო პატივცემს, ზოგს ნაკლებად. სოციისკარიშვილის კომენტარი. არა, ბატონო დავით, მე ექსპერტებზე არ გესაუბრებით. უბრალოდ კითხვას გისვამთ, რომ რა შედეგით დასულდა, რა თემებზე ილაპარაკეთ თქვენ პრემიერთან შეხვედრაზე. ეხლა გასაგები არის, რომ დახურული შეხვედრიდან სტენოგრამას არ მთხოვთ. მე ვლაპარაკობ შედეგზე. შეხვედრა იყო უაღრესად კორექტული და საქმიანი. ხუთი ზილობიანი კვალიფიციური ადამიანი ვესაუბრებოდით ერთმანეთს და ამ ვითარებაში მე ვფიქრობ კარგი პოზიციებისკენ გადავდგით ნაბიჯი. არავითარი არც ერთი თემა, რაღაცა კონკრეტული ყოველდღიური პრობლემა არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ისეთი სერიოზული განაცხადი, როგორიც არის ქართული ოცნების და რესპუბლიკური პარტიის, ანუ ორი ერთმანეთისაგან დამოუკიდებელი პოლიტიკური სუბიექტის სტრატეგიულ პარტნიორობაზე გადაწყვეტილების გაჟღერება, რომ ორპარტიული შეთანხმებისკენ სვლა, რომ იმდენად მაღალი არის თავსებადობის ხარისხი, რომ ჩვენ საჭირო ჩავთვალეთ საზოგადოებას ვამბობთ. ბატონო დავით, თქვენ მაგალითად დასვით პრემიერთან კითხვა, რას გულისხმობდა გიორგი კვირიკაშვილი, როდესაც ჯარის პოლიტიზების მცდელობაზე საუბრობდა, როდესაც აი თინა ხიდაშელის მისამართით გამოითქვა კრიტიკა. აი ამაზე როდესაც კითხეთ, ან თუ კითხეთ საერთოდ, რა პასუხი მიიღეთ? თინა ხიდაშელი რომ თავდაცვის მინისტრია და კარგი თავდაცვის მინისტრია და რომ უნდა იყოს კარგი თავდაცვის მინისტრი, ეს ეჭვის ქვეშ არ დაუყენებია არც ერთ და არც მეორე მხარეს, ასე შეგეხმიანებოდით. რაც შეეხება კონკრეტულ საკითხებს, ზოგ საკითხში შეფასებებში შევთანხმდით, ზოგ საკითხში დავრჩით ჩვენ შვეს პოზიციებზე, მაგრამ ძალიან მალე ჩვენ დავიწყეთ სწორედ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორობის თაობაზე მსჯელობა და მალე მივედით იმ დასკვნამდე და ამას წინ უძღო და ბუნებრივია მოსამზადებელი სამუშაოები, ფიქრი, რომ რესპუბლიკური პარტია
და ქართული ოცნება უნდა იყვნენ ძალიან მჭიდროდ მოთანამშრომლე პოლიტიკური სუბიექტები და ამის ტრადიცია არის უკვე 4 წელიწადია. გასაგებია ბატონო. დაიწყო 2012 წლის ოქტომბრიდან მოყოლებული ბიზინა ივანიშვილმა პირველ პარტნიორად რესპუბლიკური პარტია დაასახელა. დიდი მადლობა. პრემიერის რესპუბლიკურ პარტიასთან ხედავს ჭიდრო სათანამშრომლო შესაძლებლობებს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, რესპუბლიკური პარტიის წევრი დეპუტატი დავით ბერძენიშვილი პასუხობდა ჩვენ კითხვებს.